ბურჯის ცენტრალური ოფისის ასეულობით თანამშრომელს კი შენობა უკვე დაატოვებინეს. ამ დროისთვის ტერიტორია დალუქულია. აღმსრულებლებმა კომპანიაში დასაქმებულებს პირადი ნივთების ასაღებად და შენობიდან გასასვლელად მხოლოდ ნახევარი საათი მისცეს. მათი ბედი ახლაც გაურკვეველია-აღსრულების ეროვნული ბიუროს წარმომადგენლებმა საწარმოს თანამშრომლებს მხოლოდ ის უთხრეს, რომ სამსახური საკითხი ახალ მფლობელთან უნდა გაარკვიონ. თუმცა ბურჯის თანამშრომლები ასეთ პასუხს არ იღებენ და ტერიტორიის უკანონო ლიკვიდაციაზე საუბრობენ. შენობა დაატოვებინეს ბურჯის დაცვის თანამშრომლებსაც. ისინი სახელმწიფო დაცვის სამსახურმა ჩაანაცვლა. შეგახსენებთ, რომ დღეს დილით ბურჯის ცენტრალურ ოფისსა და ავტოფარეხში აღმსრულებლების ბიურო შევიდა და გაყიდული საწარმოს ქონების აღწერა დაიწყო. თუმცა აღრიცხვის პროცესს არც ერთი თანამშრომელი არ დაასწრეს. 2012 წლის 16 ივლისის გადაწყვეტილებით გამოიცა საახსრულებლო ფურცელი. და შესაბამისად 2 აგვისტოს მოხდა ქონების რეალიზაცია და ხდება გამოთავისუფლება ქონების. და ვიზე მოხდა ქონების რეალიზაცია? ა 10 დღეში გაირკვა იმდან ქონების რეალიზაციიდან 10 დღეში კანონმდებლობის დადგენილ წესში წესით იქნება ცნობილი და პრეზიდენტი გამოაქვეყნებს თხოვა აღსრულებელმა, რომ იქნებ დაგვიჩქარებინა ჩვენი ინვენტარის გატანა, ჩვენთვის აუცილებელი ინვენტარის გატანა, რომ ნახევარ საათში უნდა შემოვიდეს დაცვის პოლიცია და დაილუქოს მთელი ტერიტორია. ჩვენ უთხარით ახლა აღმასრულებლებს განუმატეთ, რომ ეს არის დარღვევა, იმიტომ რომ 94 მუხლის მოცემულობა, რასაც ითვალისწინებს ეს მუხლი, მესაკუთრის თანხმობა სახეზე არ აქვს, თუმცა განმარტებაა ეს, რომ უნდა მიმართოთ სასამართლოს. სამწუხაროდ სასამართლოში დღევანდელი მდგომარეობით რაიმეს შედეგის მიღება არ წარმოუდგენელი, ამიტომ ამ ეტაპზე ბურჯი არის აემ უკანონობის მსხვერპლი. ანალოგიური სიტუაცია ბურჯის საჩხერის ოფისშიც. კომპანიის კუთვნილ ობიექტზე აღსრულების ბიურო შევიდა და ქონების აღწერა დაიწყო. მაკონტროლებლები იმყოფებიან იმ ტერიტორიებზე, სადაც ნავთობაზა დაატოვს ასფალტის მწარმოებელი ქარხანაა განთავსებული. ეს ადგილები ბურჯში იჯარით იყო აღებული. საინტერესოა, რომ საჩხერეში მისულ აღმსრულებლებს ქონების დაყადაღებამდე ბურჯის ახალი მესაკუთრის შესახებ კონკრეტული დოკუმენტაცია არ წარუდგენიათ. თქვეს მხოლოდ ის, რომ დოკუმენტების ნაწილს სამ დღეში აჩვენებდნენ. 10 დღეში კი ქონების ახალი მეპატრონის ვინაობაც დასახელდა. ხელმძღვანელობა დაგვაკეთა და გასაგები სიმასა. ვინ არის თქვენი ხელმძღვანელი, რომ დაუკავშირდეთ? ქუთაისი თავად სამართავად. თავად სამართავად. თქვენ დილიდან ხართ აქ შემოსულები? და ახალი მოსულები. რამე დოკუმენტი გაქვთ რის საფუძველზეც შემოხვედი? ჩვენ არაფერი უბრალოდ დაგვაკეთეთ და დილით შემოვიდნენ იმერეთის რეგიონალური საახსრულებლო ბიუროს თანამშრომლები და მოქცევის ტერიტორიის დატოვება. როგორც მოგეხსენებათ, ბურჯის ქონება გაიყიდა აუქციონზე და მათ შორის ეს ბიძის ფართობით 1900 კვადრატული მეტრი ბიძა არის ბურჯის ბალანსზე. ასოციაცია ატუს არენდით ჰქონდა აღებული ხელშეკრულების საფუძველზე და ვიხდიდით გადასახად სამ ბიძის სარგებლობისათვის. ეს მეტრი გაყიდულია აუქციონზე და შესაბამისად მოხდეს დაგვეტოვებიათ ტერიტორია.